სხვათა შორის აი ხო სადაც მოვედით, აი მაქედან უკვე ძალიან ბუნდოვანი არის ჩემი ცოდნა რა, რაღაც ინფორმაციული. ბენდებზე მითხარი, ანუ სად გიმღერია? მაჩა, სხვათა შორის შენი პოდკასტი ძალიან კარგი ეს არის, სამეცადინო არის რაღაც სიტყვების გახსნებები. ანუ ჯიფსი ჯაზი არის რეალურად. კადრს გავასწორებ. ბოშური ჯაზი რა. ჯაზის რაღაც ერთ-ერთი მიმართულება არის რა. კადრს გავასწორებ მეც. ჯაზმენებთან ერთად მაქვს ერთი ბენდი და ეს ბიჭები არიან, ანუ ბოშები არიან მართლა ავთენტური ეს. აუ, არ ვიცი, ეგეთი რაღაც ცხოვრებაში არ მინახავს მართლა, რომ აი რო უთხრა რომ აი რაღაცა დო მაჟორი დამიკარე გიტარაზე, ვერ დამიკრავ, ვერც ერთი ვერ დაგიკრავს. სახელები არ იციან აკორდების რა, მაგრამ უკრავენ აი რაღაც გიჟები არიან. ბოშურადაც უმღერი სხვათა შორის ერთ სიმღერას. Django Forever ესე ქვია თვითონ ბენდს და Django Forever-ი და მარიამი ეს შემადგენლობა ვართ..